ასფალტობეტონის ზედა ფენის სისქე ერთ-ერთ მონაკვეთზე ნაცვლად 6 სმ-ა შეადგენს 5.2 სმ, ხოლო ზედა ფენის სისქე ნაცვლად 4 სმ-ა შეადგენს 3.2 სმ. მეორე მონაკვეთზე შესაბამისი სისქე 1.33 სმ-ით ნაკლებია დადგენილ მოთხოვნებზე. ამ კომპანიებთან ერთად მე მინდა გავართილო ყველა სხვა კომპანია, რომელიც არ დაიცავს ჩვენს მოთხოვნებს, წესებს, პირობებს და ასე შემდეგ და შეეცდება გზის ხარისხის გაუარესების ხარჯზე საკუთარ გამდიდრებას, უმკაცრესად იქნებიან დასჯილნი. რაც შეეხება ამ კომპანიებს, ამ ყველაფრის დადასტურების და უკვე გამოძიების შედეგად, სავარაუდოდ მასზე გავრცელდება სანქციები უკვე სახელმწიფო შესყიდვების კანონმდებლობიდან გამომდინარე, რაც ნიშნავს, რომ შესაძლებელია განხილული იყოს მათი შავსიაში მოხვედრის საკითხი და სატენდერო ტენდერებში შეეზღუდოთ მათ მონაწილეობის მიღება. ეს ყველაფერი სატენდერო კომისიამ უნდა გადაწყვიტოს გზების დეპარტამენტის, რაც შეეხება გამოძიებას და სისხლის სამართლებრივ საკითხებს და რა ზიანი მიადგა ზუსტად სახელმწიფოს, მას შესაბამისი შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაბამისი უწყება გამოიცემს.